ეს მეგობრებო მე გახლავართ და ამრიგოფონდი პროფესიი თექიმი და ვაგრძელებ საუბარს ახალგაზრდობის სილამაზის ჯანმრთელობის შენარჩუნების მათი გახანგრძლივების საკითხებზე. დღევანდელ რგოლს, ვიდეო რგოლს კვლავაც უცხმნი ჭარბწონიანობას, იმდენად რამდენადაც მოგეხსენებათ ჭარბი წონა, სილამაზე, ჯანმრთელობა ერთობ შეუთავსებელი ცნებებია და მანამდე ვიდრე შემოგთავაზებდეთ დიეტას, რომელსაც პირადად მე ვიცავ არაერთი ათეული წელია და ვიცავ წარმატებით ორგანიზმისთვის ზიანის მიყენების გარეშე, მანამდე უნდა გაგაცნოთ რიგი საკითხებისა, რომელთა ცოდნა აუცილებელია მანამ, სანამ შეუდგებოდეთ ბრძოლას 17 კილოგრამებთან. მაშასე პირველი, გახსოვდეთ, რომ მხოლოდ ვარჯიშით და ფიზიკური დატვირთით ვერ მიიღებთ გამოხატულ სასურველ ეფექტს, თუ არ შეამცირეთ მიღებული კალორიების რაოდენობა, ანუ მიღებული საკვების რაოდენობა. რაში საქმე იცით, ორგანიზმი ძალიან ეფექტური სისტემაა და კუნთოვან მუშაობაზე საკმაოდ ეკონომიურად იხარჯება ენერგია. მაგალითისთვის, რომ მოგიყვანოთ, მაგალითად საჭიროა გაიაროთ 1,6 კილომეტრი, მხედველობაში მაქვს სპორტული ნაბიჯი, იმისთვის, რომ დაწვათ 100 კილოკალორია. 100 კილოკალორია კი გახლავთ სულ ერთი ფილა შოკოლადის ერთი რიგი. გარდა ამისა, 1 კილოგრამი ცხიმის დასაწოვად თურმე საჭიროა გაიაროთ 112 კილომეტრი. წარმოიდგინეთ, რამდენად ეფექტური სისტემაა ორგანიზმი და რამდენად ეკონომიურად ხარჯავს მისთვის მიწოდებულ ენერგიას. შესაბამისად, თუ არ შევამცირეთ კვების რაციონი და შესაბამისად თუ არ შევამცირეთ ორგანიზმისთვის მიწოდებული კალორიების რაოდენობა, ვარჯიში კი ბატონო ძალიან კარგია, მაგრამ მხოლოდ მისით ეფექტურ გახდომას ნამდვილად ვერ მიაღწევთ. რაც შეეხება კვების რაციონის შემცირებას, დამატებული ამას უკვე ფიზიკური ვარჯიში მოგცემთ ძალიან კარგ ეფექტს და გაგიძლიერებთ, რა თქმა უნდა, გახდომის ეფექტს. გარდა ამისა, ვარჯიშს დიეტის დროს ენიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობა, გარდა იმისა, რომ ხელს უწყობს წონის კლებას. ეს მნიშვნელობა გამოიხატება კანის ჩამოკიდებასთან ბრძოლაში. ანუ მოგეხსენებათ, რომ ხშირად მითუმეტეს მაღალი წონის ადამიანებს გახდომის პროცესში კანი ჩამოეკიდებათ ხოლმე და ზოგჯერ ეს იმდენად გამახიზიანებელია და იმდენად თვალშისაცემია და იმდენად დამაბერებელია, რომ ხშირად ადამიანები ამჯობინებენ იქონიონ ისე ვის მაღალი წნევა, ვიდრე ასე ერთბაშად ჩამუბერდნენ და ერთბაშად ასეთი უხეშად ჩამოკიდებული კანით გააგრძელონ ცხოვრება. თუმცა კანს, რა თქმა უნდა, აქვს თავისი ელასტიურობა, ის თანდათანობით აღიდგენს თავის მდგომარეობას, ამას ცოტა დრო ჭირდება, მაგრამ ეფექტი მერწმუნე დასაწყისისთვის ძალიან უსიამოვნოა. მაშასე, იმისთვის, რომ ეფექტურად დავიკლოთ წონაში, წესი პირველი, უნდა შემცირდეს მიღებული კალორიების რაოდენობა. რა არის ისიც, რა კი დავიწყეთ კანის ჩამოკიდებაზე ლაპარაკი გახდომის პროცესში? მინდა ხაზი გაუსვა მარილის გამოყენების მნიშვნელობას, უფრო სწორედ არ გამოყენების და კიდევ უფრო სწორედ შეზღუდულად გამოყენების მნიშვნელობას. მე შეგნებულად ვხმარობ სიტყვას შეზღუდულად გამოყენებას და არ გამოყენებას. იმდენად რამდენადაც მცირე რაოდენობით მარილი, დაახლოებით წიკვი დღეღამის განმავლობაში, ორგანიზმისთვის აუცილებელია. საქმე იმაშია, რომ გარდა იმისა, რომ მარილი შეიცავს ნატრიუმის იონებს, მოგეხსენებათ, მისი ფორმულა, ქიმიური ფორმულა გახლავთ, ნატრიუმის ქლორატი, ხომ, ანუ ნატრიუმისა და ქლორის იონებს შეიცავს, ის შეიცავს ასევე ქლორის იონებსაც, რომელთაც არანაკლები მნიშვნელობა ენიჭებათ ორგანიზმში მიმდინარე ფიზიოლოგიურ პროცესებში, ვიდრე დავუშვათ ნატრიუმსა და კალიუმს, რომელთაც საკვები პროდუქტების საკმაოდ დიდი რაოდენობა შეიცავს, განსხვავებით ქლორისაგან. და შესაბამისად, მარილის დამატება უფრო ქლორის იონების საკომპენსაციოდ გვჭირდება, ვიდრე ნატრიუმისა და კალიუმისა. რა ხდება ამ ფონზე? საკუთარი დაკვირვებით ვიცი, რომ მაშინ, როდესაც დიეტას იცავთ მარილის შეზღუდვის ფონზე,
კანის ჩამოკიდება პრაქტიკულად არ ხდება ხოლმე. მე არ უკაცხედელობაში დაუშვათ ძალიან მსუქანი ადამიანები, მაგრამ ჩვეულებრივი საშუალო ჭარბწინიანების დროს ხდებით ძალიან ლამაზად, კანი რჩება ატკეცილი, მოვლილი, ლამაზი ჯანსაღი. შესაბამისად, წესი მეორე, რომელიც მინდა რომ დაიცვათ დიეტის პერიოდში, არის ის, რომ შეზღუდული, მკვეთრად შეზღუდული რაოდენობით გამოიყენეთ საკვები მარილი. იგივე მარილთან დაკავშირებით, რა არის იცით, როდესაც იმყოფებით დიეტაზე, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შლაკებისგან დროულ გათავისუფლებას. იმიტომ რომ მაშინ, როდესაც მიმდინარეობს ცხიმების აქტიური დაშლა, ორგანიზმში გამოიყოფა შლაკები დიდი რაოდენობით. და შესაბამისად, დიეტის დროს, არამცდუ დიეტის დროს, არამედ ზოგადად ისედაც ცხოვრებაში მოგვიწოდებენ მივიღოთ მაგალითად დღეღამის განმავლობაში არანაკლებ 2 ლიტრა წყალისა, ხომ? 2 ლიტრა წყლისა. დიეტის დროს ამის დაცვა აუცილებელია, რათა წყალში განზავდეს შლაკები, რომელიც გამოიყოფა ცხიმების დაცვის შედეგად და დატოვოს შლაკებმა ორგანიზმი დროულად და სრულად. თუ ჩვენ მარილით დავიჭვირთებით დიეტის პერიოდში, მარილს რათვისება აქვს? მოგეხსენება, დაკლავებს წყალს ორგანიზმში და ეს შლაკებიანი წყალი გროვდება ორგანიზმში ნაცვლად იმისა, რომ გამოიყოს. შესაბამისად, მარილის რაოდენობის შეზღუდვით ჩვენ ხელშეუწყობთ წყლის ნორმალურ წყლას და დაგროვილი შლაკებისგან ორგანიზმის დროულად გადავისუფლებას. შემდეგი, რაც მინდა მოგახსენოთ, წესი მეოთხე. მოგახსენებათ, ბაზარზე შემოსულია 1000 გვარი ტაბლეტი და 1000 გვარი ჩაი, რომლებიც ხელს უწყობენ წონის დაქვეითებას. და ზოგიერთ მათგანზე იმდენად თავხედურია სარეკლამო განცხადება, წერენ, რომ არ დაგჭირდებათ არანაირი დიეტა, არ დაგჭირდებათ არანაირი ფიზიკური აქტივობა, მხოლოდ მიიღეთ ეს ჩაი, ან და ეს ტაბლეტი, ან და ეს ბადი და ეს საკმარისი იქნება იმისთვის, რომ დაიწყოთ წონაში კლება. მერწმუნე, სადაც წაიკითხავთ ასეთ რეკლამას, სათოფეზე ამ პრეპარატს, ეს იქნება ბადი, ტაბლეტი თუ ჩაი, არ გაეკაროთ, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი აფიორა. რა მიიღწევა აი ამ ტაბლეტებით, აი ამ სპეციალიზირებული ჩაით და ტაბლეტებით? ერთი, წონის ვითომდა დაკარგვა გაძლიერებული დიურეზის ხარჯზე, ანუ შარდის გაძლიერებული გამოყოფის ხარჯზე, როდესაც ხდება ორგანიზმის გაუწყლოება და ვიზუალურად მცირდება თქვენი ზომები. მხოლოდ და მხოლოდ ვიზუალურად, მხოლოდ და მხოლოდ წყლის გადაჭარბებით გამოყოფის ხარჯზე და არა ცხიმწვის ხარჯზე. მეორე, შეიძლება გამოიწვიონ ფაღარათი. ფაღარათის დროს კი ბატონო, კალორიები ნაკლებია ითვისება ორგანიზმის მიერ, მაგრამ ამავდროულად არ ხდება იმ აუცილებელი ნივთიერებების, იმ საშენი მასალის ათვისება, რომელიც საჭირო ორგანიზმის ცხოველმყოფელობისთვის და ნაცვლად იმისა, რომ ორგანიზმს იკეთე მოუტანოთ, მხოლოდ და მხოლოდ ზიანს მივაყენებთ მას. რითი შეიძლება კიდევ მიღწეული იქნას წონაში კლება? ნივთიერება და ცვლის გაძლიერების ხარჯზე, მაგრამ მერწმუნეთ, რომ მხოლოდ ამის ხარჯზე თვალსაჩინო ეფექტი არ დადგება არასოდეს, მითუმეტეს თუ თქვენ გააგრძელებთ საკვების მოჭარბებულად გამოყენებას. პირადად მე მაგალითად ნივთიერება და ცვლის გასააქტივებლად დიეტის პერიოდში გიახლებით ხოლმე ყავას, წარმატებით ძალიან მიყვარს და ნამდვილად აძლიერებს ნივთიერება და ცვლას და ნამდვილად ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორია, უმნიშვნელო, მაგრამ მაინც ხელშემწყობი ფაქტორი გახდომის პროცესში. ცხადია, ისევ და ისევ თუ შევამცირებ საკვებ რაციონს და თუ მითუმეტეს ვარჯიშობ ხომ მთლად უკეთესი. რეალურად მე გამომიყენებია სხვადასხვა ჩაი ამ მიმართულებით, ბადებით, მაგრამ არასოდეს რეალური ეფექტისთვის არ მიმღწევია, ამიტომ არც ერთ მათგანს დღევანდელ ვიდეორგოლში მე თქვენ კატეგორიულად არ გირჩევთ. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, რომ ბაზარი გვთავაზობს ასევე სხვადასხვა ტიპის კრემებს, რომელთაც თითქოს და გამოიყენებ და გეხვეწება სილუეტი, ხდები არაჩვეულებრივად ლამაზი, იწყება გახდომის პროცესი და აქაც უფრო მეტი საკმარისია დაიწყო გამოყენება, რომ მაშინვე დადგება თვალსაჩინო ეფექტი, თუნდაც
არ გადახვიდეთ დიეტაზე. ესეც ასევე უდიდესი აფიორაა, მაგრამ აქვე ვიტყვი, რომ კრემებს აქვთ ძალიან დიდი მნიშვნელობა. ბუნებრივია, ნებისმიერი ქალი, რომელიც თავსოვლის რა ასაკშიც არ უნდა იყოს, ხმარობს კრემსა და კოსმეტიკურ საშუალებებს და მით უმეტეს დიეტის პერიოდში აუცილებლად უნდა გააძლიეროთ კანის კვება. იმდენად რამდენადაც საჭირო ნივთიერებებს ასე თუ ისე კი მაქსიმალურად ცდილობთ, რომ შეარჩიოთ დაბალანსებული დიეტა, მაგრამ გახდომის პირობებში კანი კარგავს თავის ელასტიურობას, ჩამოეკიდება, ასე ვთქვათ, დაღლილი გაფერფრთარებული კანის იერსიღებს და იმისთვის, რომ შეინარჩუნოთ ახალგაზრდობა და გახდეთ ლამაზად, აუცილებელია კანის კვების პირიქით გაძლიერება. შესაბამისად, კი ბატონო, გამოიყენეთ კრემები, მაგრამ მერწმუნეთ, რა თქმა უნდა, არსებობს კრემები, რომლებიც ადგილობრივად აძლიერებენ მიკროცირკულაციას. შესაბამისად, ამის ფონზე, რა თქმა უნდა, დიურესაც იწვევენ, მაგრამ რაც შეეხება გასახდომ კრემს, თუნდაც ის ადგილობრივად აძლიერებს ასევე ნივთიერებათა დაცვას და კანის გზით მოიხსენებათ, რომ ორგანიზმში აღწევენ ნივთიერებები, ზოგადადაც შეიძლება ამახლოს ნივთიერებათა დაცვა, მაგრამ მსგავსად, როგორც ეს აღნიშნე ტაბლეტების და ჩაის შემთხვევაში, ეს არ იქნება ის ეფექტი, რომელიც აღმოჩნდება საკმარისი იმისათვის, რომ კალორაჟის შემცირების გარეშე მიაღწიოთ რეალურ ეფექტს. კი ბატონო, ივარჩიშეთ, კი ბატონო, მიირთვით ტაბლეტები და ჩაი, ოღონდ ექიმის მიერ გამოწერილი და არა რაღაც რეკლამის გავლენის შედეგად შეძენილი. კი ბატონო, გამოიყენეთ ინტენსიურად კრემები, მაგრამ ყველაფერი ეს აუცილებლად სწორკვებასთან, დიეტასთან და საკვები რაციონის შემცირებასთან ერთად. კიდევ ერთი მომენტი მინდა რომ გახსოვდეთ კარგად. დაუშვათ დაიცავეთ წარმატებით დიეტა, გქონდათ კარგი შედეგი და შემდეგ ან მაშინვე ან მალევე დაუბრუნდით კვების ჩვეულ წეს, ანუ საკვების გადაჭარბებით მოხმარებას. მერწმუნეთ, რომ წონას ძალიან სწრაფად აღიდგენთ, კი არა, დიდი შანსია იმისა, რომ საწყის წონასაც გადაუსწროთ. ანუ გახდეთ, შეიძინოთ უფრო მეტი კილოგრამი, ვიდრე ეს დაუშვოთ გახდომამდე გქონდათ. რა არის იცით, ორგანიზმი ძალიან ფრთხილი სისტემაა და როდესაც მან მიიღო სტრესი, განიცადა კატაკლიზმი, რაც გამოიხატა შიმშილში, ის მობილიზებული ხდება იმისათვის, რომ მომზადებული დაუხდეს ასეთი კატაკლიზმის განმეორებას. ანუ, როგორც კი თქვენ იწყებთ ძველი რიტმით კვებას, ორგანიზმი მომართულია იმისკენ, რომ ყველაფერი სასწრაფოდ რაც შეიძლება ცხიმში გადაანაწილოს, იმისთვის, რომ დაცული აღმოჩნდეს შემდგომი კატაკლიზმისთვის. როგორც ერთხელ აშიმშილეს, არ არის გამორიცხული, რომ მეორედაც იშიმშილოს, ხომ? შესაბამისად, ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ რაც შეიძლება დიდი მარაგი დააგროვოს ცხიმისა. და გადაწყობა ორგანიზმისა, ხელახალი გადაწყობა შესაძლებელია მხოლოდ 6 თვის შემდეგ. ანუ საჭიროა მინიმუმ 6 თვე შეინარჩუნოთ ის წონა, რომელსაც მიაღწევთ, იმისათვის, რომ გადაეწყოს ორგანიზმი და მომართული აღმოჩნდეს უკვე ახალ წონაზე. ამ 6 თვის მერე მერწმუნეთ, თქვენ სურვილიც გაგიქრებათ საკვებით გადაჭარბებული მოხმარებისა და არც ორგანიზმი იქნება მუდმივად იმ სტრესში, რომ სწრაფად დაიწყოს ისევ და ისევ კილოგრამების დაგროვება. და ძალიან მნიშვნელოვანი, მინდა გახსოვდეთ, რომ დიეტით და სწორი კვებით თქვენ მიაღწევთ არა მხოლოდ ლამაზ სხეულს, არა მხოლოდ ლამაზ გარეგნობას, მთავარი თქვენი ჯანმრთელობა არა და ჯანმრთელობისთვის ჭარბი წონით მიყენებული ზიანი არ ჩამოუვარდება მავნე ჩვევებით მიყენებულ ზიანს, როგორიცაა მაგალითად თამბაქოს გამოყენება და ალკოჰოლის ბოროტად გამოყენება. არაერთ დაავადებას ეს იქნება
ქორწინება, გულსის ღძარღვევანი დაავადებები, ჰიპერტონია, ატეროსკლეროზი, ინფარქტებისა და ინსულტების რიცხვი ზრდა, დიაბეტი იგივე ხერხემლისა და ცვალსახსროვანი სისტემის დაავადებები, მათ შორის ართროზები, რომლებიც ცხოვრებას წამებად გიქცევს, იცით, უბრალოდ მთელ ცხოვრებას არა, მომენტიდან, დაწყებიდან მომენტისა ფაქტიურად სატანჯველისთვის იქნებით განწირული. იგივე სიმსინური დაავადებების განვითარების ხელშეწყობა, რომელი ერთი ჩამორთვალო. პრინციპში მე ჩაფიქრებული მაქვს, რომ ერთი რომელიმე ვიდეო რგოლი მიუძღვნა ზუსტად ჭარბი წონის მავნებლობას ორგანიზმისთვის. მე ამას ვფლით შემს, როგორც ექიმის ვალად თქვენს მიმართ, რომ მეტი მოტივაცია გაგიჩინოთ ზედმეტი წონისაგან გასათავისუფლებლად. თუ თვლით, რომ დღევანდელი ინფორმაცია, რომელიც მოგაწოდეთ, სასარგებლო იყო თქვენთვის, შესაბამისად ის შეიძლება სასარგებლო აღმოჩნდეს თქვენი ახლობლებისთვის და მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ამას ასე თვლით, გთხოვთ, რომ გააზიაროთ ეს ვიდეო, რაც შეიძლება მეტმა მომხმარებელმა ნახოს, რაც შეიძლება მეტნი ვიყოთ და ერთად ვიყოთ ადამიანები, რომლებიც ორიენტირებულები ვართ ახალგაზრდობის სილამაზის, ჯანმრთელობის გახანგრძლივებაზე და წარმატებით შეუტიოთ ყველაფერ იმას, რაც ნაადრევად დაგვაბაერებს, ან და ნაადრევად მიგვაჯაჭვავს რაიმე დაავადებას. ამ ნოტაზე მინდა რომ დაგემშვიდობოთ. შემდეგ ვიდეორგოლს მე უკვე უშუალოდ დიეტას მივუძღვნი, რომელსაც თავად წარმატებით ვიყენებ და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ყურადღებისთვის.